კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადეთ და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს უნივერსიტეტის წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის გვესაუბრება მღვდელი იოსებ გეუკაშვილი დავით მშვიდობის მამა. აი ხარეთ მომხდარულოსით. ახლობდება ყოველთა წმინდათა კვირა, ჩვენმა მრევლმა, მორემპრივია ჩვენმა ყურებელმა, მართლმადიდებელმა მრევლმა იცის ეს ამ დღის შესახებ, თუმცა მაინც უკვე იქნება რომ შევახსოვნოთ ამ დღის მნიშვნელობა ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, სულთმოფენობის შემდგომი კვირია კი სწორედ ყოველთა წმინდათა ხსენება, ანუ ყველა იმ ადამიანისა ჩვენი პირველმშობლებიდან მოყოლებული, ვინც ღვთისთვის იღწოდა, ვინც ცათასასოფლის დამკვიდრებისთვის ამსოფლად მოღვაწეობდნენ, ყველა ეს ადამიანი ერთობლივად იხსენიება, რადგანაც სწორედ აი მარტვილის შემდგომ მოგცა უფალმა ძალი ცხონებისა, შემწეობა სულიწმიდისა, რაც მანამდე მოგეხსენებათ კაცობრიობას დახშული ჰქონდა, ვიდრე განკაცებამდე, ვიდრე უფლის მაცხონებელი, მაცხონებელ მოღვაწეობამდე. შესაბამისად ამისა, ამის შემდგომ გახსნილია ცა, არის ასპარეზი სათნოებისა, მოგვენიჭება მადლის სულისაწმენდისა და შესაბამისად ყოველი ადამიანი თავის თავს აიძულებს, როგორც უფალი ბრძანებს, თავის თავს აიძულებს ცათასასოფლებისთვის, იქ დამკვიდრებისთვის, მარადიული ცხოვრებისათვის. და ეს დღესასწაული, რომელიც უკვე მეოთხე საუკუნის მიწურულს იხსენიება, მაგალითად ჩვენ გვაქვს შემორჩენილი წმინდა იონე ოქროპირის ერთ-ერთი ქადაგება, სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით, სადაც ის სწორედ აი ამ თარიღს ასახელებს, სულთმოფენობის შემდგომ კვირას ასახელებს ამ დღესასწაულისათვის. თუმცა იყო განსხვავებული ტრადიცია, მაგალითად დასავლეთის ეკლესიაში, რომაულ სინამდვილეში, 1 ნოემბერს აღინიშნებოდა ეს დღესასწაული, დაახლოებით როგორც მიიჩნევა მე-6 საუკუნიდან მაინც. და სხვათაშორის საინტერესოა, რომ დასავლეთში წინა დღეთ, ანუ 31 ოქტომბერს განჩინებულია მარხვის დღე. და აი აქ ასეთი ვითარებაა, რომ 31, ესე იგი ოქტომბერი, თანამედროვე სამყაროში არის დაკავშირებული ეგრეთ წოდებულ ჰელოუინის დღესასწაულთან. არადა სინამდვილეში ეს სხვა არაფერია, თუ არა ინგლისურიდან, ესე იგი All Hallows Eve ნიშნავს წინა დღეს ყოველთა წმინდათა, ანუ ყველა წმინდანის სენების წინა დღეს, რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით მარხვით აღინიშნება, ესე იგი დასავლეთის ეკლესიაში აღინიშნებოდა იმ თავითვე. და შესაბამისად ამის, აი იმის მაგივრად, რომ ადამიანი სულიერად მომზადებულიყო ამ დღესასწაულისთვის, ეს დაუკავშირდა ასევე იქ ადგილობრივ ირლანდიაში კელტურ დღესასწაულს და ამის შემდგომ ამერიკის გავლით, ასე ვთქვათ, ირლანდიელების მიერ იქ ჩატანილი ამ აღნიშნვის, ამ დღესასწაულის აღნიშნვის მიერ მთელ მსოფლიოს მოედო აი ესეთი უგვანი სახით, რომ ესე იგი ეს ჰელოუინი არის ფაქტობრივად არის პაროდირება და დაცინვა ყველა წმინდათა, ყოველთა წმინდათა დღესასწაულისა. და აი მე მინდა მიმართო, რომ ყველა ადამიანი გაცნობიერებული იყოს თუ რასთან აქვს საქმე, რომ ეს სინამდვილეში არანაირი დღესასწაული კი აღარ არის, ეს არის დემოსახურება და კერპსახურება, რაშიც სამწუხაროდ აი ჩვენ ხედავთ, რომ მასიურად იღებენ მონაწილეობას. მაგრამ რა თქმა უნდა, თავისი ჭეშმარიტი არსით ეს დღესასწაული არის მართლაც ყველა ადამიანისთვის დღესასწაული, იმიტომ რომ ცაში, სასუფეველში დამკვიდრებული ყოველი ადამიანი არის ჩვენი მსგავსი, ჩვენნაირი ადამიანები არიან ისინი. და ეს სათასასუფეველიც უფლის მიერ იმისთვის არის დადგინებული და შემზადებული, რათა ჩვენნაირმა ადამიანებმა იქ დაემკვიდრონ. იმიტომ რომ ის, რა თქმა უნდა, როგორც უფალი ბრძანებს,
მრავალია ჩინებულ ხოლო მცირედნი რჩეულ ანუ მრავალში იგულისხმება ყველა ანუ ჩინებულში იგულისხმება მოწოდებული მოხმობილი ყველა არის უფლის მიერ მოხმობილი ცათა სასოფეულში მთელი კაცობრიობა ყოველი ადამიანი და რა თქმა უნდა მცირედი იმიტომ არის რომ ყველა არიხცვის ამისთვის და ყველა სამწუხაროდ თავისი მარადიული ცხოვრებისთვის თავისი კეთილმყოფობისათვის ანუ ცხონებისათვის არ მოღვაწეობს და არ უფიქრდება იმ ელემენტარულს რომ ეს ყველაფერი არის დროებითი წარმავალი დასრულებადი განხარვებადი განხწნადი და რა თქმა უნდა ჩვენ ამაში საბოლოოდ ვერანაირ სიკეთეს ამ ხორცში მყოფნი ვერ მოვიპოვებთ თუ არა იმ სულიერ სათნოებებს რითაც ადამიანი შემდგომ განშვედდება ცათა სასოფეულში. საინტერესოა აი ამ დღესთან დაკავშირებული სახარებისეული საკითხავიც ხომ? ოდესაც აი უფალი რა თქმა უნდა ჩვენი ტკბილი უფალი რომელიც ზეშთა აღმატებული სიყვარულია და ყველანაირი სათნოების სათავეა ყოველი მორწმუნისათვის და ბუნებითი ღმერთია ძალიან კაც სიტყვებსაც ბრძანებს და ძალიან მკვეთრ მიჯნას ავლებს მასსა და ამ სოფელს შორის და ამბობს რომ ვინც მე არ მაღიარებს წინაშე კაცს და არც მე ვაღიარებ მას წინაშე მამისა ჩემისა ზესათაისაო აი ჩვენ ეს როგორ უნდა გვესმოდეს ანუ რა უფალი უარს გვეუბნება უფალი რა სიყვარულის ნაკლებობას ნაკლებობის მაგალითს გვაძლევს თუ რა მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი რაც არის ადამიანისათვის ეს არის მისთვის ცხონება ხო ანუ ეს უნდა იყოს მისი ამოსავალი წერტილი ხოლო ცხონება არ შეიძლება არავის ზალოც გარდა იესო ქრისტეს ის არის ერთადერთი რომელიც გვაძლევს ჩვენ ამ ცხონებას და თავისთავად ხადია თუ კი ჩვენ მასთან არა ვართ ესე იგი ჩვენ არ ვიხცვით ამ ცხონებისთვის როგორც ძალიან ხშირად არ უყვართ ხოლმე ასე ვთქვათ ერეტიკოსებს და ბევრ სხვა ადამიანებს ამის მოსმენა ხოლმე მაგრამ ფაქტია რომ უფალი პირდაპირ ბრძანებს ყველანაირი მორაზრუნების გარეშე რომ ვინც ჩემთან არ არის ის მტერი ჩემ და არსო. ესე იგი, ჩვენ თუ ყოვლითურთ არ მივეცემით მის მცნებებს, ყოვლითურთ არ მოვიღვაწებთ მისეულ მრჯულდებას და ყოვლითურთ არ შევემსჭვალებით ჩვენ ამ მაცხონებელ ჭეშმარიტებას, რა თქმა უნდა, აი როგორც ეს საზოგადოდ არის ნათქვამი, ხო, რომ ესე იგი, ძალით უფალი არავის არაცხონებს. უფალი არ არის მოძალადე. უფალი არის ყოვლითურთ სამართლიანი და ყოვლითურთ მოსიყვარულე. ამიტომ ყოველმხრივ მოგვიწოდებს, ყოველმხრივ განგვაჩინებს ჩვენ და განგვამტკიცებს იმ ურყევმოში, რომ რა თქმა უნდა, ამ ქვეყნიური სიბილწის, ამ ქვეყნიური ფსევდო ესე ვთქვათ თავისუფლების და იმ ნებების დაძლევით სინამდვილეში ჩვენ მოვიპოვებთ იმ მრავალ სასყიდლის მარგალეთს, რაც არის სათა სასოფეველი. ამიტომაც არის რომ ოდესაც ამაზე ასე ვთქვათ პეტრე მიუგებს თავი მოციქულთან მიუგებს და ეუბნება რომ უფალო აი ჩვენ ყველაფერი დაუტოვეთო და ესე იგი შემოგიდექით შენო და რა იჩვენ და არსო ანუ ამით რასარგებელიაო და აი უფალი წარმოიდგინეთ რამხელა პატივს და რამხელა უაღმატებულებს მდგომარეობას პირდება მოციქულებს და მათ წიახ ყველა მორწმუნეს რომ ოდესაც მოვიდეს ზეკაცისა დიდებითა თვისითა და ასწეთ თქვენს 12-ა საყვალთა ზედა განჟა 12-ა ტონთა ისრაელისათაო ესე იგი აი ეს უზენაეს ესე იგი მხოლოდ საუფლო პრეროგატივა რაც არის სოფლის განჟისა, კაცთა განჟისა, კაცთა მსჯავრისა, აი იმასაც კი პირდება, იმასაც კი უნაწილებს თავის მოწაფეებს და თავის მიმდევრებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამის შემდგომ ჩვენ
უკვე მართებულად უნდა გვესმოდეს ყოველივე ის, რასაც უფალი გვებრძანებს, იმიტომ რომ ის არ არის ასე ვთქვათ ტირანი და არ არის მძლავრი, როგორც უკეთური ძალაა, ხო? ის ამას ყველაფერს სიყვარულით გვთავაზობს და ეს ჩვენც აბსოლუტურად თავისუფალი ნებელობით უნდა მივიღოთ. ამაშია სწორედ ცხონება, რომ ჩვენ უნდა გააზრებული ვქონდეს ჩვენი მოღვაწეობა, ჩვენი სარწმუნოება, ანუ ის თუ რატომ ვიხვით, ვისთვის ვიხვით. თორემ რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს თავისი ჯვარი აქვს, როგორც უფალი ბრძანებს. მაგრამ ამ შემთხვევაში აღიღეთ ჯვარი თქვენი და შემომიდეგით მეო. ესე იგი, იმას კი არ გვეუბნება, უბრალოდ ჯვარი აღიღეთო. ჯვარი თავისი, ჯვარი თავისი ამცხოვრებისეული სიმძიმე ყველასა აქვს აღებული. აბსოლუტურად ყველა ადამიანს, მაგრამ აი სამწუხაროდ ყველა ადამიანს ეს ქრისტესთვის არა აქვს ნატვირთი. აი ეს არის მთავარი. და ამიტომაც არის, რომ უფალი ძალიან კატეგორიულია მხრივ, ძალიან პრინციპულია და ძალიან მკაცრიც. როდესაც ბრძანებს, რომ რომელსაც უყვარდეს მამაითვისი ან დედაითვისი ან შვილითვისი ან ძმაითვისი უფრო ის ჩემსა, იგი არ არის შემდაღირსო. და მართლაც ასეა, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ვინმეს ან რაიმეს შევიყვარებთ უფალზე მეტად, ეს უკვე კეთილთაყვანის მცემლობაა, რადგანაც ამითი სწორედ იმ მდგომარეობას უბრუნდებით ძველახტმისეული ადამიანისა, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, რომ დაბადებულს სემდნენ თაყვანს დამბადებლის წილო. და მართლაც ასეა, რა თქმა უნდა, შენ თუ ვინმეს გაიკეთებ და ამ სარწმუნოებას, ასე ვთქვათ, საყოველთაო დასანახი არ იქნება ის ყველასთვის. ეს თუ არ აღიარებული იქნება შენგან საქმით თუ სიტყვით, მაშინ რა თქმა უნდა ასეთი სარწმუნოება ფუჭია და ვერ მოგვიპოვებს ჩვენ სადასასოფელოს. ამიტომაც ბრძანებს უფალი, რომ ესე იგი პირითაც უნდა აღიარებდეთ ჩვენ, საქმითაც უნდა გამოხალადდეთ ჩვენ სარწმუნოებას და არა მხოლოდ ვთქვათ რაღაცა, აი ესე რომ ვიფიქროთ, რომ ეგოისტურად, აი მე ხო წამს, მე ხო ცხონდები, მე რაში მაინტერესებს სხვა. შეიძლება სიტყვი არათ ვერ ვიქადაგოთ მამაო, ვთქვათ ჩვენ ეს ჭეშმარიტი და როგორც საჭიროა, მაგრამ ჩვენი ქმედებით მოყვას დავანახოთ თუ რომელია სტორი გზა. მოწამეთა უმრავლესობა სიტყვით არც არაფერს ქადაგებდა და ისინი უბრალოდ ამოწმებდნენ ქრისტეს სარწმუნოებას თავიანთი აღსარებით, რომ მათ წამდათ იესო ქრისტესი და ამისთვის თავის თავს წირავდნენ. და ესა ამაზე დიდი აღიარება, ამაზე დიდი დამოწმება და ამაზე დიდი გახმოვანება ჭეშმარიტებისა შეუძლებელია. რაც არ უნდა ვიქადაგო, რაც არ უნდა ვილაპარაკო, რა მაღალ ფარდოვანი და მჭერმეტყულური ნიჭით არ უნდა გამოირჩეოდეთ, თუ საქმით ეს არ ვლინდება, რა თქმა უნდა ფუჭია ასეცა. ამიტომაც არის, რომ ოქა ორმხრივია: მართალი სარწმუნოება და კეთილი საქმეები, არც ერთი, არც მეორე მხოლოდ, ორივე ერთად. ეს ერთმთლიანობაა, როგორც იაკობ მოციქული ბრძანებს, ხო, რომ სარწმუნოება თვინი, ესე იგი საქმეთასთან მკვდარა არის, ისევე როგორც პირიქით. საქმენი, მართალი საქმეები, ხო, კეთილი საქმეები თვინი სარწმუნოებისთან მკვდარა არის, იმიტომ რომ იმას ვისთვის აკეთებ, შენთვის აკეთებ, ესე იგი შენი პატრიმოღორეობის აკეთებ, მაშინ ეს უკვე არ არის ცხონების და თავისთავად ცხადია. არამედ აი უფალი ამას ბრძანებს, რომ აღიღეთ ჯვარი თქვენ და შემომიდეგით მე. ესე იგი ეს შედგომა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველივეს დავითმენთ, რაც კი ამ სოფლად მოგვევლინება მისი სახელისათვის. და თუ საჭირო იქნება არამხოლოდ ესეთი, აი ესეთ ახლობლებს, ოჯახის წევრებს უნდა განვიყოთ ჩვენ ამ სარწმუნოებისთვის, არამედ ჩვენი სულიც უნდა დავდოთ ამისთვის. ამას აქვს ფასი. იმიტომ რომ თქვათ, აი ვიღაცას უყვარს ნიმუშად რომ მოვიტანოთ, ხო, აი იმდენად უყვარს დედას შვილი, თავისთავად ეს ბუნებრივი ასეც უნდა იყოს, რომ თქვათ მას პატიობს ყველა იმ უგვან საქციელსაც, რაც არაქრისტიანულია. და შესაბამისად ამისა მის გამოსწორებას კი არ ცდილობს, არამედ პირიქით უფრო და უფრო უბიძგებს მას წარწმადისაკენ. სინამდვილეში ახლა რომელ დედას უფრო უყვარს შვილი, რომელიც ამხელს დაჟის და ყოვლითურთ მოაძულებინებს თავის შვილს ამ ცოდვას, თუ რომელიც მასში ხელს შეუწყობს? რა თქმა უნდა, ის რომელიც იღწვის თავისი შვილის მარადიული ცხონებისათვის.
აი ერთი ასეთი ეპიზოდი მინდა გავიხსენო მარტვილობიდან, რომელსაც აღწერენ ძველი ისტორიკოსები, რომ ერთ-ერთი დევნულების დროს ცენტრალურ, ესე იგი, როგორც ხდებოდა, შეკრიბეს მთელი ქრისტიანები ცენტრალურ მოედანზე და ამ დროს დაინახა ერთმა კაცმა, წარმართმა, რომ ქრისტიან, თავის ქრისტიან მეზობელს პატარა ბავშვი მიყავდა ამ, ესე იგი, სამჟავროსკენ. და უთხრა, რომ სად მედიხარ, იქ ვარიციო, რომ თქვენ თქვენიანებს, ანუ ქრისტიანებს სიკვდილით ჯიანო. სწორედ მაგიტომ მივიდა, რომ მეცო თავი შევწირეოდა. კაიო, შენი თავი არ გეცოდებოდა, ეს ბავშვი მაინც შეიცოდებოდა. ამ ბავშვის გულისთვის ვიდიო სწორედ მე იყო. ესე იგი, აი წეშმარეთი ქრისტეს მიერ სიყვარული სწორედ ეს არის, რომ შენ ყველაფერს დათმობ, აბსოლუტურად თვით საკუთარ სულსაც დათმობ იმისათვის, რომ მოიპოვო მარადიული ცხოვრება და აზრი შეზინო შენს ამ ქვეყნეულ ცხოვრებას. თორე ქრისტეს გარეშე რა აზრი აქვს ჩვენ ცხოვრებას, ხო? არანაირი, ყველანაირი ფასი ეკარგება ჩვენს კეთილ საქმეებსაც, ჩვენს სათნოებებსაც, ჩვენს რაღაცა განსწავლულობასაც, ჩვენს რაღაცა განსაკუთრებულ უაღმატებულეს მდგომარეობასაც, ჩვენს შემძლეობასაც და სხვა ყველა. ყველაფერს ფასი ეკარგება და პიროკუ აბსოლუტურად ყველაფერი იძენს თავის ჭეშმარით, ნამდვილ და ქრისტეს მიერ ნამდვილობას და შეურყევლობას მაცხოვრის სარწმუნოებით. და ეს ხდება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის წინაპირობა იმისა, რომ უფალი მოწყვალე თვალით გადმოხედავს და დაგვიმკვიდრებს მარადიულ სასოფელს. და მამაო, რა მეკითხოთ, ისევ დავუშვათ, დაუბრუნდეთ, როგორც დავიწყეთ, ყოველთა წმიდათა კვირა ახლოვდება, მე რეიწება უკვე პეტრიპავლოვის მარხვა. რატომ არის, რატო არის ბუნებრივია, სიმბოლურია, შემთხვევით არ ხდება არაფერი, რომ სულთმოფენობიდან მომდევნო კვირაა სწორედ ყოველთა წმიდათა კვირა და მე უკვე იწყება პეტრიპავლოვის მარხვა. სხვათაშორის, ადრე ასეთი ვითარება იყო უძველეს ეკლესიაში, ამას თვითონ წმინდა იოანე ოქროპირის ქადაგებაც ადასტურებს, ისევე როგორც სხვა უძველესი წყაროები, რომ აღდგომიდან 40 დღე იყო ხსნილი. დიახ, 40 დღე ამაღლებამდე იყო ხსნილი. ისეთ ძეიმია. რა თქმა უნდა, და ეს პირველესად ცხადია, უკავშირდება, ესე იგი, ყოველთ აღდგარი მაცხოვრის იმ 40 დღიან მოღვაწეობას, როდესაც ის ეცხადებოდა პერიოდულად თავის მოწაფეებს. და აქ სწორედ ის ვითარება, რასაც თავად უფალიც ბრძანებს, რომ ვიდრე სიძე არის, ესე იგი, ხო, თქვენთან ერთად თქვენ არ უნდა იმარხულოთ, თქვენ მხსნელი გაქვთ, როცა ამაღლდებაო, დავალთ, ანუ აი ამიტომაც, ესე იგი, ვიდრე ამაღლებამდე იყო ხსნელი და ამაღლების შემდგომ ეგრევე იწყებოდა მარხვა. და ის 10 დღე, რაც არის ამაღლებიდან სულთმოფენომამდე, იყო სწორედ აი ამ მარხვისთვის, ამ სულთმოფენობის გარდამოწვევის მარხვისთვის განჩინებული. და შესაბამისად ამასვე ეწოდებოდა მოციქულთა მარხვაც. ამის შემდგომ, ნუ როგორც ჩანს, რაღაცა გარკვეული ტრადიციაში რაღაც გარკვეული კორექტივები შევიდა და აი სწორედ სულთმოფენობის შემდგომი კვირიაკე, როცა იხსენიება ყველა წმინდა, ყველა წმინდა ჩვენ თავიდანვე აღვნიშნეთ, რომ ესე იგი მადლი და სული წმინდისეული მადმოსილება სწორედ ამ დღეს გადმოვიდა ადამიანებს. და ამიტომ თქვათ, რა თქმა უნდა, ძველი აღთქმის მართალნიც მართალნი არიან და შედიან ამ საკრებულოში, ამ ცხონებულთა სამყოფელში, მაგრამ აქ ის იგულისხმება, რომ შესაძლებლობა, ანუ მადლმოსილება, მადლი გადამოსული არ იყო ჯერ სულიწმინდისა, იმიტომ რომ ჯერ მაცხოვარი არ იყო, ესე იგი, ჯვარცმული და აღდგარი შესაბამისად და ამაღლებული შესაბამისად. და აი ეს უკვე საკუთრივ სულიწმინდისეული მადლმოსილება, რაც აძლევს ადამიანს საშუალებას ცხონებისა. იმიტომ რომ ჩვენ ამ ცხონების გარეშე, ამ მადმოსილების გარეშე ვერც ერთი ადამიანი რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, ამისკენ იყოს მისი ნება მიდრეკილი, ვერ მოიღვაწებს სათასასოფელს. ანუ ეს არის ის უტყუარი ერთადერთი ბუნებითი შემწეობა, რომელიც ადამიანს ეძლევა. და ამიტომაც ყველა ადამიანი, ასე რომ
ვისთვისაც რა თქმა უნდა ვინც ინებებს და იღვაწებს ამისთვის ყველას მიეცემა სული წმინდისეული დაულევნელი საუნჯისაგან და ამიტომაც არის რომ ესე იგი აი ეს ყველა წმინდანი ერთად იხსენიება ამ დღესასწაულს და აი ამის შემდგომ არის უკვე თქვენ მართებული მართლად ბრძანეთ უკვე ამის შემდგომ არის საკუთრივ მოციქულთა მარხვა განწესებული რაც სწორედ უკავშირდება იმ მოვლენას, როცა მოციქულებმა მიიღეს რა სული წმინდა დაიწყეს სამქვეყნად გადაგება და მთელი სოფლის განათლება და შესაბამისად ამისა ჩვენც მათთანავე ერთად თანამოღვაწეობთ ასე ვთქვათ და რაღაცით აი ჩვენი მარხულობით გამოვხადოთ ჩვენს ამ დამოკიდებულებას ამ დღესასწაულისადმი და საერთოდ ამ მოვლენებისადმი. დიდი მადლობა მამა იოსებ საინტერესო და ვრცელი საუბრისათვის. მე შეგახსენებ ჩვენი სტუმარი გახლავთ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში მდებარე წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იოსებ გეუკაშვილი. ახალ დრო აკახა რომ ერთად აღვნიშნოთ შეგზის ლოცვა და შემდგომ კვლავ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად ვიქტორინით, ასე რომ არ გადართოთ.